დაბრუნდით პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვერთდით დეკანოზ ზი ზურაბ. დღეს გადაცემა განთიადე კვლავ პირდაპირ ეთერშია, სიამოვნებით წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის ბოლო სტუმრებს. სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის აფხაზური ენისა და კულტურის ინსტიტუტის დირექტორი პროფესორ თეიმურაზ კვანცაოძე და ამავე ინსტიტუტის უმცროსი მეცნიერ თანამშრომელი ქალბატონი თამარ გითოლილია. დილამ შიდობის. მოგესალმებით. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. თქვენ გადაცემის დასაწყისშიც აღნიშნეს, რომ თქვენი ქომოგები, თქვენი მოამაგენი აფხაზური ენისა დღეს სამწუხაროდ ნაკლებია და იშვიათია. კი, და უმეტესი მადლობა თქვენ ამისთვის, რომ ასე იღწვით, ასე შრომობთ და მუშაობთ, რომ არ დაიკარგოს აფხაზური ენა. დავწყოთ ჩვენი საუბარი იმით, რომ სულ ცოტა ხნის წინ თქვენ ორთავმ გამოეცით აუდიო დისკი, რომლის პრეზენტაციაც შედგა და ის უშუალოდ ეხება აფხაზურ ენას, მის შესწავლას. მისთვის არის ეს განკუთვნილი და უფრო ვრცლად ამ პროექტის შესახებ რომ გვესაუბროთ. მადლობთ უპირველეს ყოვლისა. მადლობა მინდა მოგახსენოთ მოწვევისათვის და იმისათვის, რომ საშუალება გვაქვს ჩვენი მუშაობის შესახებ მოკლედ გავაცნოთ საზოგადოებას. აი ეს გახლავთ ის დისკი, რომელიც თქვენ ახსენეთ. შევისწავლოთ აფხაზური ენა. ეს არის აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტროს მიერ დაფინანსებული დისკი. მათ შეგვიკვეთეს ამ სასწავლო პროგრამის შექმნა. ჩვენ მე და თამარმა ერთად ვიმუშავეთ ამ პროექტზე. დისკში წარმოდგენილია 10 გაკვეთილი. ეს არის აფხაზური ენის შესწავლის მსურველთათვის განკუთვნილი. აქ არის წარმოდგენილი არა მარტო დაწერილი ტექსტები, სადაც თქვა ქართულად და აფხაზურად, თქვა როგორ უნდა გაეცნოს ადამიანი მეორე ადამიანს აფხაზურ ენაზე. ტექსტი მოცემულია ქართულად, იქვე აფხაზური თარგმანი. ეს ლექსიკონის სახით მოკლედ, ხო? არა, არა მარტო დიალოგების სახით არის. ა თვითონ უკვე ტექსტები თან გახმოვანებულია, ჩვენ ვახმოვანებთ. აჰა. ვთქვათ, სხვადასხვა სიტუაციები. მოკლედ ეს არის ისეთი მასალა, რომელიც ამენის შესწავლის სრულის გამოადგება დაწყებით ეტაპზე. ეს არის პირველი ნაბიჯები აფხაზური ენის სისტემის დანახვისათვის, იმისათვის, რომ პრაქტიკული ურთიერთობისას, აი სალაპარაკო ურთიერთობისას გამოყენებული იყოს ის ენა, რომელსაც ჩვენი კონსტიტუციის შესაბამისად აფხაზეთის ავტონომიურ რესპუბლიკაში ქართულთან ერთად მეორე სახელმწიფო ენის ოფიციალური სტატუსი აქვს. და აქვე აუცილებლად მინდა აღნიშნო, რომ მე განსაკუთრებული მადლიერება მინდა გამოვხატო აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტროს მიმართ, რომელიც როგორც ყოველთვის განსაკუთრებულ ყურადღებას აქცევს არა მარტო ქართული ენის სწავლებისა და გავრცელების საკითხებს, არამედ აფხაზური ენისას. და ეს არის ამისი შედეგი. ქალბატონ თამარს მინდა ვკითხო, აი ჩვენ ამ სტუდიაში არერთხელ გვისაუბრია ბატონ თემურს თქვენთანაც, მე მახსოვს იმის შესახებ, რომ ამ ენის პრობლემა უშუალოდ აფხაზეთშიც დგას იმ მოსახლეობაში, რომელიც უნდა ლაპარაკობდეს ამ ენაზე. და დღეს აი ამ ლექსიკონის გამოცემა, ვთქვათ, აი რამ გიბიძგათ ამისკენ, ანუ არსებობს თუ არა თქვათ ინტერესი აი ამ ენის შესწავლისა და ასევე რა რესურსები არსებობს თქვათ, აი აქვთ სურვილი, ალბათ აქვთ, რადგან შეიძლება არიან ამის სურვილი. მოგახსენებთ, ბოლო დროს ძალიან ბევრი ადამიანი გამოთქვამს აფხაზური ენის სწავლის სურვილს, მაგრამ არ არის მუდმივმოქმედი კურსები თავისუფალი მსმენელებისათვის. სურვილს გამოხატავენ ძირითადად ზრდასრული ადამიანები, რომელსაც აინტერესებს ესენა თავიანთი საქმიანობიდან გამომდინარე. ისინი მუშაობენ ძირითადად არასამთავრობო და სამთავრობო ორგანიზაციებში. ასევე აფხაზური ენის სწავლის სურვილს გამოხატავენ აფხაზეთიდან იძულებით გადაადგილებული ადამიანები, რომლებსაც იმედი აქვთ, რომ დაბრუნდებიან აფხაზეთში და კომუნიკაციას დაამყარებენ აფხაზებთან, ასე კი აფხაზურ ენაზე. ხოლო რაც შეეხება მოსწავლეებში, უფრო ნაკლები არის ინტერესი, იმიტომ რომ მათ თითქმის არანაირი ინფორმაცია არ აქვთ აფხაზური ენისა და კულტურის შესახებ, ამიტომ მათ მეტი ინფორმაციის მიწოდება ჯერ კიდევ სკოლის პერიოდში და მეტი мотиваცია, რომ შემდეგ დაინტერესდნენ ამ ენით.
რაჩეხება რესურსებს, აი ბოლო წლების განმავლობაში საკმაოდ დაგროვდა რესურსები. უკვე არსებობს თარგმნითი ლექსიკონები ქართულ, აფხაზური და აფხაზურ-ქართული, როგორც ბეჭდური გამოცემები, ასევე ონლაინ ლექსიკონი, სადაც შეგიძლიათ ჩაწეროთ თქვენთვის საინტერესო სიტყვა და იქვე მიიღებთ აფხაზურად თარგმანს. არსებობს გრამატიკის წიგნი, რომელიც ბატონ თემურაზის წიგნი, რომელიც აფხაზური ენის სწავლის მსურველს შეუქმნის წარმოდგენას ამ ენის თავისებურებების შესახებ. არსებობს ზეპირმეტყველების გაკვეთილები, რომელიც ახლახან გამოვიდა და შემდგენლები არიან ქალბატონი ლეილა ავიწბა და ნონა კოკოსკერია, 23 გაკვეთილისაგან შედგება ეს და როგორც წიგნის წინასიტყვაში ამითითებული ენის გატეხვის საფუძველს წარმოადგენს. დიახ, არსებობს ასევე ორი აუდიო დისკი ინტერაქტიული გაკვეთილებისა და ეს კი სასაუბროც არსებობს, ანუ მასალები არის, ვისაც აი მონდომებულ ადამიანს შეუძლია რომ დამოუკიდებლადაც გაერკვეს ამ ენის თავარია. არსებობდეს სურვილი ხო ნაი საშუალება და კარგი იქნება კიდევ თავისუფალი კურსებიც არსებობდეს, რომ სამწუხაროდ არ არის. ხარა მარტო სურვილი, ალბათ საჭიროც იქნება, საჭირო იქნება სტიმულირებაც ამ ენისადმი ინტერესის უფრო მეტად გაღვივებისა. როგორ უნდა მოხერხდეს ბატონ თემურაზს გადა, როგორ გეცახება? ბევრი ხერხი არსებობს ამისო, ძალიან ბევრი. აი სწორედ რამდენიმე დღის წინ მქონდა ჩვენ საუბარი აფხაზეთის განათლებისა და კულტურის სამინისტრომ გამართა მრგვალი მაგი და ამასთან დაკავშირებით აფხაზური ენის დაცვისა და პოპულარიზაციის საკითხებზე. იქ სწორედ ასეთ ღონისძიებებზე იყო საუბარი, საკმაოდ კომპეტენტური ადამიანები ესწრებოდნენ ამ მონაწილეობდნენ ამ მრგვალმაგიდაში და იქ გამოიკვეთა ეს ძირითადი სამუშაოები. ყოველ შემთხვევაში ადამიანებმა უნდა შევიგნოთ ერთი რამ, ჩვენ ხშირად ძალიან ისეთი დიდ მწუხარებას გამოვთქვამთ ხოლმე იმის გამო, რომ გადაშენდა ამა თუ იმ ცხოველის ან მცენარის რაღაცა სახეობა და ამ დროს გვაიწყდება ხოლმე, რომ ენის განადგურება, ენის მოსპობა, ეს უფრო დიდი ტრაგედია, ვიდრე რომელიმე ცხოველის ან მცენარის. რა თქმა უნდა, ისიც დიდი დანაკლისია ბუნებისათვის და სამყაროსათვის, მაგრამ ეს უფრო მნიშვნელოვანია. ამდენად სტიმულირება აუცილებელია, განსაკუთრებით ახალგაზრდების წრეში, ვინაიდან ახალგაზრდობა სწორედ ის თაობაა, რომელიც ადრე თუ გვიან თვითონ უნდა გახდეს სახელმწიფოს პატრონი და მან უნდა წარმართოს ურთიერთობები ჩვენს მეზობელ და მონათესავე ხალხთან. ამდენად თუ რაც უფრო მეტ ქართულს ეცოდინება აფხაზური, ეს მით უფრო უკეთესია. შესაბამისად, რაც უფრო მეტ აფხაზ ეცოდინება ქართული, ისიც რა თქმა უნდა კარგი იქნება და ორმხრივი ურთიერთობები, ურთიერთგაგება, კომუნიკაცია ერთმანეთის ენის გამოყენებით გაცილებით უფრო იოლია, ვიდრე მესამე ენის. ვინაიდან ახალგაზრდების თემას მივედექით, ანუ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტში თქვენი ხელმძღვანელობით ფუნქციონირებს აფხაზური ფილოლოგიის საბაკალავრო პროგრამა, ხომ ეს კურსი? და ეს საინტერესოა თქვათ, იგივე ახალგაზრდების მხრივ დაინტერესება, ანუ რამდენი სტუდენტი ყავთ ამ ეტაპზე, როგორ მიმდინარეობს სწავლება და რა ვითარება? მეც დავამატებ, არა, მე მიმდინარე წელს თუ იქნება თქვათ, აი ჩავიცვა. ჩვენი აფხაზური ენის აფხაზური ფილოლოგიის საბაკალავრო პროგრამაზე ამჟამად 14 სტუდენტია, აქედან მხოლოდ 3 აქვს ეს სპეციალობა არჩეული როგორც თავისი ძირითადი სპეციალობა, ხოლო დანარჩენები მეორე სპეციალობად სწავლობენ ამ დისციპლინებს. რა თქმა უნდა, სასურველია უფრო მეტი სტუდენტი გვყავდეს, ვინაიდან ეს მარტო ჩვენი დასაქმებისთვის არ არის აუცილებელი, ეს საქმისთვის საჭირო. ჩვენ გვჭირდება არა მარტო ენის პრაქტიკულად მცოდნე ენათმეცნიერები, არამედ გვჭირდება პოლიტოლოგებიც, გვჭირდება ჟურნალისტები, გვჭირდება სოციოლოგები, უამრავი სხვადასხვა დარგის ადამიანები, რომლებიც ამ ენას გამოიყენებენ. ვთქვათ, როდესაც საქართველოს ხელისუფლება მიიღებს რაიმე გადაწყვეტილებას, ეს გადაწყვეტილება აუცილებლად უნდა გამოქვეყნდეს სახელმწიფოში მოქმედ ოფიციალურ ენებზე. ასეთი ოფიციალური სახელმწიფო ენა ორი გვაქვს: ქართული და აფხაზური. ძალიან კარგია, როდესაც ახლა უკვე პრემიერ-მინისტრის ოფიციალური ვებგვერდი აფხაზურ ენაზეც ფუნქციონირებს და ყველა გადაწყვეტილება, რასაც მთავრობა იღებს, რასაც პრემიერ-მინისტრი აკეთებს, ქვეყნდება აფხაზურ ენაზე. ეს შესანიშნავია, ვინაიდან ჩვენს აფხაზ თანამოძმებს, რომლებიც ამჟამად ფიზიკურად შეიძლება მაინც და მაინც პირდაპირ კონტაქტში არ არიან დანარჩენ ქართულ საზოგადოებასთან, მაგრამ
Ceham saobrobdi, trom motivium da gauguc od Adamia, nebs enishe saulis. Hoje, ahal nakadze saobrob, tukat aj abiturienc, ritium da gauguc od čuven suru, ritium da dava interes, tukat imitrom, iz daam taurebs, rogurc koja anaši studenta umravlo seba, da šem dgom šeleba su sva sakmijak etos da verita sakmdes tausi profesiit tu, mas ekneba motivacija, rom islom daam taurebs, koja anaši čirdeba, Мисна ери кадри да гамус тулеба да и да сакам да бата ауси професии. Есет хом ертерти биштоловани мотивија и миса. Ром гау уйдзо цуру. Мотивиреба о схода схог зе че илеба, магалитат ертерти сашолеба икнеба ис ром студентис ставла винца айрчев сам специалубас да пинасо сахемцифом исеве рогорц ткат им оцда ерти специалубиса ромесес ганатлеби са министру апинасибс да ес шесанишнави цамоцкаба. Ես էրդի գզաշի եզրվա դա ձալին այպեկտուր գզա, միտրով զորդսը ստուդենց հեծոդին է բերով միսի ստավոլ դա պինաստեպա դա մաս արմողոց եվ սոջախի շեցուխ էվա դա սակութարի բյուջետիս ձալին եսետի շեմարկ էվելի մոգմետեմ Սխա խերխի գախլով տիսրում ունդա գաչինդ է սամուշավ ադգիլովի, մագալ թետ արլամեն չի, չէ մի ազրիտ, այուց իլ է բելի էրոմ թունդաց էրդի ադգիլի, սամուշավ ադգիլի շեիքմնաս թարգունելի ռեպերենտիսա, ռոմելից արլամենտի Ամիսատվիս հատքոնդը ձարեն մաղալի դոնից սոտնայիք նեպասաչ իրով մագրով, թու Սամսախուրի իկնեպա, շեսապամիսատ միրը սուրվելից գաչնեպա, անու էս էրդմանեցի է դամուկի դեպուլ, բազարս մարդվանդը, շրոմիս բազարզերում Կիտեմ ուամրավի սպա խերխի արսանց ուրումլեմից այուցիրեմի, թունդաց ախալ գազտեպշի ամիսի իմցոտնիս գաղույևար, ումելից առապորմանում գանատլիպիս ծարմարդվա։ Այդ չույն ամդենի մետ որիով դեցնեցին քոնդա Աղմոշտարում, թելի երտիկ իրա չենի ստուդենտեմի ուտարևնեն մատ լեկցիևս, անու թիտքիս տոլեմ, աղմոշտարում թվիլիսիս սկոլեմիս մոսավլիթա ումրավլիս ումրավլիս պրակտիկոլատ ապսոլտուրը դա հարապերի իցիս ապխազետի շեսար Արձ իկավորի կուլտորի շեսախև, արձ ապխազուրի ենի շեսախև, արձ պոլկլորի գաղուգիատ հարապերի, մագրամ, Հոցա ամ էրդիկվիրիս մանձիլս է մոյիսմին ես ես խոյլապեկ, տան թավիանտի թանատոլևիս մի երմից ոտեմուլ ձալին սա ինտերեսով պորմիտ, ձալին ձլի էրի շտաբեշտիլիվա մուաղթին ամը, դա ռոտիսաց բոլո դղես տխովետրում, չամ Հոլոդ ուարկո պիտի կոնտեկստից Սխախատի արսելու, ասետի կոնտեկստից արձ արմոտգեն լիխոնվեք, շիրատ, թուրմ է, չեն նայրի ադամիանի է, թուրմ է, մասաց իգիվ է ուխարի է, իգիվ է ծգինս, դա ասես եմ դեկտ, այս սայերտով Սիգնի գամովից իտ սոտախտեսին, մեն գոնի ագերց ինգ պիտեսքի դելցով, դա ռասիխ է բայս ուտատորից իտ ուտույս արգելությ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  Սգիգնի իս գամոցեմը դահապինանսը ապխազետիս գանղլեպիս ադակուլտուրի սամինիստրոն, ամեցներդամ խարդաչ էրիս պրոգրամիս պարգլեպշի դայի բեջտա, ուստեսաց դիտմատլուբաս ուղթի սամինիստրոս Սգիգնիս ռետակտորի արիս բատոնի թեմուրին Սամեցները լիտերատուրա, ձիրիթադատի ենատ մեցները բիստույս, ուդենտը բիստույս դա, ասել սա ինտերսույքն է բայթնոլոգ է բիստույս, կուլտուրոլոգ է բիստույս, ձիրիթադատ սամանտիկորից աղսուլևի է, կարտուլի դապխազորի եսկեն սիտղովիսա Սիտպատամ նիշնորով էվից ծուլիս տալսազրիսիտ։ Հայաց ուլիլ էվ իխտեպա
სიტყვის მნიშვნელობაში, რატომ ხდება, რა განაპირობებს ამ ცვლილებებს და აღმოჩნდა, რომ პრაქტიკულად ცვლილებათა აბსოლუტური უმრავლესობა, რაც ქართულში ხდება, შესაბამის გამოძახილს პოვებს აფხაზურში. იქაც ძალიან ასეთი ერთნაირი პროცესები, რომლებიც კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, რომ ეს ორი ენა ერთმანეთის მონათესავეა და თვალსაჩინოდ შეიძლება გამოდგეს სწორედ აი შედარების თვალსაზრისით. მაგრამ თემრეს ან და ჩვენი გადაცემა ისე დავასრულოთ, ვინაიდან ცოტა დრო გრჩება, აუცილებლად მინდა გავამახვილოთ ყურადღება ახალ ვებგვერდზე, რომელზედაც აფხაზოლოგიური ნაშრომები არის განთავსებული და ყოველს შეუძლია აბსოლუტურად ნებისმიერ მსურველს შევიდეს ამ საიტზე, გაეცნოს როგორც ქართულ, ასევე აფხაზ. არ არის აუცილებელი იყოს მაინც და მაინც თქვათ ამ კუთხით დაინტერესებული უშუალთან ფილოლოგიი იყოს, აფხაზოლოგიი იყოს, ან ნებისმიერ მსურველს შეუძლია რომ გაეცნოს ამ ნაშრომებს და როდესაც უკვე ორი ნაშრომი არის აფხაზოლოგების მიერ და ქართველების მიერ, ამ შესაბამისად რეალურად თვალნათლივ შეიძლება დავინახოთ სურათი რეალური და ყველასაც, ანუ ვინც კი რეალურად და ჯანსაღად აზროვნებს, ყველა შეიძლება სიმართლის გარკვეული. ეს ახლახან დასრულებული პროექტი გახლავთ, რომელიც დააფინანსა გაერომ და ევროკავშირმა. მისი მიზანი იყო შექმნილიყო ელექტრონული ბიბლიოთეკა და ამ ბიბლიოთეკაში უნდა განთავსებულიყო ბოლო 23 წლის განმავლობაში თბილისსა და სოხუმში გამოცემული აფხაზოლოგიური ლიტერატურა. ენათმეცნიერების, ისტორიის, ეთნოლოგიის, არქეოლოგიის, ფოლკლორის, ლიტერატურისა და ხელოვნების დარგებში. თავიდან ჩვენ განზრახული ჰქონდა, რომ ამ პროექტში უნდა ჩართულიყო რომელიმე პიროვნება სოხუმიდან, ანუ ჩვენი აფხაზი კოლეგა. ცოტა გაგვიჭირდა ასეთი ადამიანის პოვნა, ვინც დათანხმდებოდა, მაგრამ ბოლოს ვიპოვეთ და გარკვეული მიზეზების გამო ჯერჯერობით მის სახელსა და გვარს არ გავამხელთ, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი გახლდათ. მისმა აქტიურობამ, მისმა თანხმობამ და მზაობამ, რომ ჩვენთან ეთანამშრომლა, ძალიან კარგი შედეგი გამოიღო. ჩვენ პრაქტიკულად ამ ხანმოკლე პროექტის განმავლობაში სულ 8 თვე ვიმუშავეთ. შევქმენით საიტი სპეციალური, რომელზეც განთავსებულია უკვე 120-ზე მეტი სამეცნიერო ნაშრომი. ეს არის ლექსიკონები, ეს არის სახელმძღვანელოები, ყველა იმ დარგში, რაც ეგან ჩამოთვალე, როგორც ქართველი, ისე აფხაზი ავტორებისა და ზოგი სხვებისაც. მაგალითად, ცნობილი ფრანგი მეცნიერისა ჟორჟ დიუმეზილისა ისეთი ნაშრომია დადებული, რომელიც დღესაც აქტუალურია, მართალია ის საკმაოდ დიდი ხნის წინ დაბეჭდილი, მაგრამ დღეს აქტუალურია და ფიზიკურად შოვნა ამ წიგნისა ძალიან ძნელია. შესაბამისად მას მნიშვნელობა ჰქონდა. და აღმოჩნდა, რომ აი თქვენ სწორი ბრძანით, აღმოჩნდა, რომ მიმზიდველია ეს სამუშაო იმდენად, რომ თვით აფხაზი ავტორები, რომლებიც თავიდან ცოტა თავს იკავებდნენ, რომ მოეცათ თავიანთი ნაშრომების ელექტრონული ვერსიები ბიბლიოთეკაზე ასათვირთად, ცოტა ხანში დარწმუნდნენ, რომ ეს მათთვის ძალიან სასარგებლოა. ჯერ ერთი ორივე მხარეს საშუალება ეძლევა გაეცნოს იმ სიახლეებს, რაც ამ დარგებში იწერება და გამოქვეყნებულა ბოლო ამ 2000 წლის მანძილზე. ეს ერთი. მეორე, შენ გაქვს შესაძლებლობა გაეცნო არა მარტო შენს, ესე გააცნო სხვა შენი თვალსაზრისები, არამედ მიიღო შესაბამისი ინფორმაციაც. ანუ ორ მხრივ ინტერაქტიური დამოკიდებულებები ჩნდება. და რაც მთავარია, ეს არის საშუალება, როდესაც ჩვენ თუნდაც ძალიან მწვავე საკითხებზე, განსაკუთრებით ეს ეხება ისტორიის საკითხებს, შეგვიძლია ჩხუბის, ნერვების მოშლის გარეშე მშვიდად აკადემიური კამათის ფორმით გავცვალოთ ჩვენი ინფორმაცია, ვიდეოთ, ვიკამათოთ, მაგრამ არ გავცდეთ გონიერების ფარგლებს. ძალიან დიდი მადლობა, ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანია. საინტერესო იყო თქვენთან შეხვედრა. წარმატებებს გისურვებ. მე დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ გაქვთ ბევრი საინტერესო გეგმა, რომელიც ალბათ განხორციელდება წარმატებით. ჩვენ ცხადია, ამ ყველაფერს სიამოვნებით გავაშუქებთ და სიამოვნებით დაგითმობთ ეთერს. წარმატებებს გისურვებ, მადლობას გადაგიხდით. თქვენ კი გახსენებთ, რომ სტუდენტები გახდნენ სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის აფხაზური ენისა და კულტურის ინსტიტუტის დირექტორი პროფესორი თეიმურაზ კვანცელაძე და ამავე ინსტიტუტის უმცროსი მეცნიერ თანამშრომელი ქალბატონი თამარ გითოლინდია.